ძალს ფერიების სკოლაში ძალიან ბევრი მოსწავლე მოვიდა. საზეიმო შეხვედრაზე მასწავლებელი ფერიები მოსწავლე ფერიებს უხსნიდნენ თავიან საიდუმლოებებს. მოსწავლეები გაოცებულები და აღფრთოვანებულები უსმენდნენ მასწავლებელ ფერიებს. Мереки дайрека зари და მასწავლებლებმა თავიანთ ოთახებში შეიყვანეს მოსწავლეები. მოდი შევიხედოთ. არ გაინტერესებთ, რას უყვება სიყვარულის ფერია კატო თავის მოსწავლეებს? მოგესალმებით, ჩემო საყვარელო მოსწავლეებო. რა ბედნიერები ხართ, რომ მოხვედით ფერიების სკოლაში. ხო, დამავიწყდა, მე ვარ სიყვარულის ფერია კატო. გულები იმიტომ გახატია? დიახ, სანამ ფერია გავხდებოდი, მეც თქვენსავით ჩვეულებრივი ბავშვი ვიყავი. და სკოლაში იმდენი სამეცადი რომ მქონდა, რომ კინაღამ გამომიყვანეს ფერიების სკოლიდან. მე ძალიან მინდოდა აქ ყოფნა და პირობა დავდე, რომ ყველაფერს მოვასწრებდი. აქ ვისწავლე სიყვარული და სიყვარულით სწავლა უფრო ადვილად გამოდის. მე გაინტერესებთ, რა მოხდა? დიახ, ძალიან გაინტერესებს. აი თუ იტყვი, ფუ, არ მიყვარს მათემატიკაო, ვერც ისწავლი და თუ კიდევ ასე იტყვი, როგორ მიყვარს მათემატიკაო, ორჯერ უფრო სწრაფად ისწავლით. მართალია, უნდა ვსინჯო. თანაც აქ ფერიების სკოლაში, მხოლოდ კვირაში ორჯერ მოგვიწევს მოსვლა. და იმდენ რამე ისწავლით, რომ მშობლებსაც და მასწავლებლებსაც გაუკვირდებათ და იტყვიან, ეს ნამდვილი ფერია გახდაო. კიდევ მოგვიყავს ხო საიდუმლოებიც? კიდევ ბევრ საიდუმლოს მოუყვება სიყვარულის ფერია კატო თავის მოსწავლეებს. ჩვენ კი მოდით სარკის ფერიანიას გაკვეთილზე შევიხედოთ. უუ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 
დეკორაცია ფერიების სკოლისთვის გაკეთდა. შეიძლება ამ საქანელზე დავჭდე? მე მაგიდასთან დავჭდები. ფრთხილად დეკორაციაში გადაადგილება მხოლოდ რეჟისორის ნებართვით შეიძლება. მარიკა, გვაძლევ უფლებას? დღე შეიძლება სამახსოვრო სურათებიც გადაიღეთ. ესეც ასე. გადაღებასაც დავესწარით და გავიგეთ რა არის დეკორაცია. ახლა მოდით სურნელების ფერია მარიამის გაკვეთილზე შევიხედოთ. იქიდან რაღაც სასიამოვნო სურნელი მოდის. ყურადღებით. თქვენ ახლა იმყოფებით ფერიების სკოლის საიდუმლო ლაბორატორიაში. როგორც ხედავთ, სამივე კოლბაში ვარდისფერი სითხე ასხია. ახლა თქვენ უნდა დაიყვანოთ თქვენი კოლბა და მეგობარს უსიტყვოდ აუხსნათ, რისი წვენია კოლბაში. ჩემ კოლბაში მარწყვის წვენია. ჩემი საზამთროა. პამინდრის წვენია. ჩემსაც ვარდის სურნელი აქვს. ხედავთ რა სახალისო აღმოჩნდა უსიტყვო თამაში? ფერიები ხშირად უსიტყვოცას ახვედრებენ ერთმანეთს. ჩვენთან ფერიების სკოლაში თქვენ გეკნებათ სამსახიობო გაკვეთილები, სადაც ისწავლით პლასტიკის ენას. პლასტიკა რას ნიშნავს? პლასტიკა მოძრაობა. მაგალითად ეს არის ხის პლასტიკა. ფერიების პლასტიკა კი ასეთია. აბა გააკეთეთ ხის პლასტიკა. ახლა ფერიების პლასტიკა. ოჰო, პლასტიკის გაკვეთილებიო. რა საინტერესოა. მგონი მალე მოსწავლე ფერიებიც ისწავლიან ფრენას. ფრენაზე გამახსენდა ნეტავ თავისუფლების ფერია. ნიტა რას აკეთებს? ეს რა არის? რატომ არიან გაშიშებულები? თავისუფლად მიხვდით რა ცუდია უმოძრაობა? მე ძლივს გავჩერდი. მეც აღარ ვიტმენდი. მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა სიცოცხლის საწყისი. აი ზოგი ბავშვი გაიკეთებს ყურსასმენებს, წამოწევა ტახტზე და ასე გაშეშებული უყურებს თავის ტელეფონს საათობით. ტელეფონი დიდხანს არ შეიძლება. უმოძრაობა არ შეიძლება დიდხანს. ფერიების სკოლაში თქვენ გიყოლებათ მოძრაობის მასწავლებელი. ის ისე თავისუფლებას მოგცებთ, რომ ყველგან სადაც იქნებით, იმოძრავებთ, იცეკვებთ და არ დაიღლებით. მე მიყვარს ცეკვა. კიდე ვის უყვარს ცეკვა? მე. გასაგებია, ამიტომაც ცეკვებიდან როდესაც დაგეწყება თქვენ ცეკვის გაკვეთილება, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაცდინოთ. მე არ გავაცდები. ფერებისთვის ცეკვა ფრენას ნიშნავს. დაფრინავ კონცერტებზე, გადაღებებზე და ყველა შენი ტკბება ისე კარგად ცეკვა. ყველას გიყვარს ცეკვა? დიახ. მაშინ ვიცეკოთ? იეს. ფერების სკოლა კი აცეკვა. ფერიების სკოლა წელს ფილარმონიაში აპირებს კონცერტის ჩატარებას. ნეტა რა მოხდება? თუმცა მოითმინეთ, მგონი ბედნიერებაზე საუბრობენ გვერდით ოთახში. ვნახოთ ბედნიერების ფერია კრისტინეს ოთახში რა ხდება. რა ბედნიერებაა, რომ ფერიების სკოლაში ვარ და რა? დიახ. დაბრძანდით თუ შეიძლება. მე ბედნიერების ფერია კრისტინე გახლავართ. დიდედა ფერია მითხრა, რომ მე ბავშვებს ბედნიერება უნდა მოუტანო. ვინ არის დიდედა ფერია? დიდედა ფერია არასდროს ჩდება. ის ყოველთვის იქ არის, სადაც ბავშვებს დახმარება სჭირდება. არასდროს გვინახავს დიდედა ფერია. ჩვენ ნახავთ დიდედა ფერია? არა მგონია. დანახვით შეიძლება ვერ დაინახოთ, მაგრამ როცა დახმარება დაგჭირდებათ, ფურცელი ჩამოვარდება უცებ ოთახში და შიგ ისეთ რამეს წაიკითხავთ, რაც ძალიან დაგეხმარება. მე ძალიან მაინტერესებს დიდედა ფერიას ნახვა. რა ბედნიერება! ესე იგი შენ უკვე გინდა ფერია გახდე. ვისაც ფერიობა უნდა, ის გახდება ფერია და დიდედა ფერიასთანაც იმეგობრებს. მე მინდა ფერიობა. ოჰო, თურმე ჩემი დანახვა აინტერესებთ ბავშვებს. ამ საიდუმლოს მხოლოდ ახალი წლის კონცერტზე გავთქვამ. ახლა კი კიდევ ერთ ოთახში მინდა შეგახედოთ. ოპტიმისტი ფერია მიას ოთახში.
ეს არის ჩვენი საკლასო ოთახი. მოვწანდით, დაბწანდით. მე გახლავართ ოპტიმისტი ფერია მია. რამე შეკითხვა ხომ არა გაქვთ ჩემთან? მე ძალიან მომეწონა თქვენი სპექტაკლი ელისი. ფილარმონიაში ნახე, არ გამეორებთ ამ სპექტაკლს. ელისი ბევრჯერ გავიმეორეთ ქუთაისშიც, თბილისშიც, მაგრამ ეს ელისი ფილმად უნდა გადაიქცეს. ფილმად? როგორ? სექტემბრიდან დაიწყება გადაღებები. ელისი წლის ბოლოს ფილმად გადაიქცევა. მაისამდე ვერ ვნახა. ფილმის გადაღება რთული პროცესია. მთელი წელი წარეყოფა, თუ ბევრი არის მუშავე. ჩვენ მივიღებთ ამ ფილმში მონაწილეობას. რა თქმა უნდა, ფერიების სკოლა ამ ფილმის მთავარი გმირია. თქვენ ხომ უკვე ფერიები ხართ? ფერიები ნამდვილად რაღაც ჯადოსნურს მოიფიქრებენ. თუმცა საახალწლო ამბებს ცოტა მოგვიანებით მოგყვებით. მე მინდა ზაფხულის ფერი ავიღო. მე გაზაფხულის. მე შემოდგომის. მე ზამთრის. მე ბასტი მყავს სახლში. მე ორივე მყავს სახლში, ბასტი და ბუბუც. მეც მყავს ბასტი და ბუბუ. მე მაგალითად ბასტი უფრო მიყვარს. მე ბუბუ მყავს, მაგიდაზე რომ დავსვამ უფრო ადვილად წავლობ გაკვეთილებს. დარასაზე ვერ გავიგეთ. ჩვენ გავიგეთ. ამიკო მასწავლებელი ვინ არის? ამიკო ისა, ვინც ჩვენ სიტყვებს იგონებს. ჩვენ სიტყვებსაც? უფრო ჭკვიანები ხვდები. მე სულ უყურებ თქვენ სერიებს. დღესდღეობით მოწონ გავიჩენ შემდე საიდუმლო ბიბლიოთეკაში. საიდუმლო წიგნის რომელს? ეგ საიდუმლო წიგნი სად არის? რამდენი კითხვა დამაყარეთ. მოდით თავიდან დავიწყოთ. მინდა ფერია აღწერო თქვენაერად კარგად ვიმღერო. ო, მაშინ და მოგიყვეთ ეს ფერია მასწავლებელზე. ამიტომ წკვიდინი. როდის ნახავთ ამიტომ მასწავლებელს? ჩაკოს გაკვეთილების გეკნება? აუცილებლად. ესე იგი, გაკვეთილები არ უნდა გავაცდინოთ. და მოგცემთ ხოფთებს. ხოფთებს ჩვენს გაგვიკეთებენ? მე კარგად ვისწავლი. ოცნება. აუცილებლად კეთილი უნდა იყოს. უნდა აბედნიერებდეს ბევრ ადამიანს. მე წარმოვიდგინე დიდი დარბაზი ყველა ცეკვას და მღერის. მე წარმოვიდგინე რომ მოგზაურობ. მე კიდემ წარმოვიდგინე რომ ფერიებთან ერთად ცეკვავ და მღერი.